მანქანა ავაწყეთ. ზუსტად არ მახსოვს, ან 2013-ში ან 2014 წელი იყო. ჩვეულებრივ 28 ძრავით იყო, სტანდარტი ქონდა ყველაფერი. მრავალი სხვადასხვა კომბინაცია გამოცადეთ ამ მანქანაზე, პრინციპში კი არ გამოცადეთ, ნუ მოგვიწია რაღაც ტესტების ჩატარება. იმიტომ თავიდან ავაწყეთ ქარხნული შიგნეულობით, რაღაც ქარხნული პორშენ, ქარხნული შატონეთ და ასე შემდეგ. მანქანას ჰქონდა სადღაც 420 ბორბალზე და მე როგორც ყველას გვემართება ხოლმე დროთა განმავლობაში უფრო და უფრო მეტი იყო საჭირო სიმძლავრე, თუნდაც საკუთარი სიამოვნებისთვის ან ვიღაცასთან საგაზაოდ და ამან მოგვიყვანა იქამდე, რომ ავაწყეთ ძრავი 2.8 მოცულობის კოვანი პორშინით, კოვანი შატონით. თავიდან ტურბინა ეყენა ამ მანქანაზე K16 და ეხლა აყენია ბორგვარნერის 363, რომელზეც ეხლა ამ წუთას უბერავთ დაბალწნევაზე 1.1 ბარს და მანქანა გამოიმუშავებს 430 ცხენის ძალას და დღეისათვის ნასტროიკა შევაჩერე საშუალო წნევაზე, რომელიც არის 1.4, 1.45 ბარი, იმის გამო, რომ ბენზონასოსის პრობლემა აქვს და წარმადობა არ ყოფნის, თუმცა ვალბრო აყენია 450 ლიტრიანი, მაგრამ ამის და მიუხედავად ეს პრობლემა გვაქვს, თუმცა ადრე არ ჰქონდა, მაგრამ ნუ ამდენი წლის მანძილზე, რაღაც 8-9 წლის მანძილზე, ყველაფერი გამოდის წყობრიდან, მათ შორის ძვირად ღირებული ბენზონასოსით. ისათვის შევჩერდით 495 500 ცხენის ფარგლებში ბორბალზე, რომ რაც პრინციპში მე თუმ მკითხავ, სავსებით საკმარისია იმისთვის, რომ ყოველდღიურად გამოიყენო და შენი სიამოვნებისთვის, რა ვიცი, ისრეალო თუ იგაზაო. და ვიდეოში ნახეთ კიდევაც, რამდენად ხიარული არის გინდა დაბალწნევაზე, გინდა მაღალწნევაზე. ახლა რა თქმა უნდა, გზაზე არ არის იმის საშუალება, რომ ყველა სიჩქარე გაწურო, მაგრამ ესე ძირითადი ელემენტები ჩანს რამდენად ესე აგრესიულად და ესე ხიარულად ჩქარდება მანქანა გზაზე. ამ ძალაზეც კი უჭირს მოჭიდება
ამიტომ მე თვითონ გითხავ უფრო მეტი სიმძლავრე საჭიროა მარტო მაშინ, როდესაც შესაბამისად მომზადებული ხავს მანქანა საბურავით და ასე შემდეგ. ეს იგივე მანქანაა, რითიც ბიჭებს ქუთაისიდან ჩამოსულ გაზ ტურბოზევე გაზავეთ, ერთხელ იმათ გაგვასწრეს, ერთხელ ჩვენ გავასწარეთ და ამის ვიდეო ჩანაწერი YouTube-ზე დევს, ვისაც გაინტერესებთ გადახედეთ, საკმაოდ მღიარული იყო ეგეც. ძალიან კაი დრო ვატარეთ. ხო და ამ მანქანით გიორგი მისი მფლობელი დადის ყოველ დღე, ყოველდღიურ მოხმარებაში ყავს მანქანა, არ იფიქროს ვიღაცამ, რომ ამ მანქანით რაღაც შაბათ-კვირას გამოდის და იშვიათად სარგებლობს მარტო როცა გაზავობა უნდა. არა, აბსოლუტოდ ყოველდღიური მანქანაა, თავისი საბუფერით, აუდიო სისტემით და ყველაფრით. მართალია კონდიციონერი არ აქვს, მაგრამ ნუ რა ვიცი, თითქოს არ უჩივის პატრონი. ყოველ შემთხვევაში მანქანა ყოველდღიურ მოხმარებაში არის და ამდენი წლის მანძილზე რა ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში უპრობლემოდ სარგებლობს ამ მანქანით და არაფერი განსაკუთრებული პრობლემა არ შექმნია მანქანას ისეთი, რაც სხვა ჩვეულებრივ მანქანებს არ ემართებათ. ხო და დროულად, როდესაც უვლი მანქანას და დროულად უტარებს სერვისს, პრინციპში ყველაფერი იქზე იქნება. გინდა ქარხმულ მანქანაზე და გინდა არაქარხმულზე. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ როდესაც სწორად იცი მოხმარება და სწორად იცი მოვლა, იშვიათად მოგიწევს მანქანის, ასე ვთქვათ, კეთება იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც ფუჭებადი ტიპი არ იქნება რა. ნუ და ცოცხალი მაგალითი აგერ ყავს. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ამ მანქანის ძრავი დაიშალა იმიზნით, რომ ძალა გვინდოდა მეტი, პრინციპში ერთხელ იყო შემთხვევა, როდესაც ქარხნული შატუნი გაწყდა. ეს ჯერ კიდევ დასაწყისში იყო, სადღაც 450 ცხენის ძალაზე და ახლოებით ბორბალზე. და მაგის შემდეგ იყო, რომ გადავედით კოვანი პორშენ შატუნზე. ხოლო რაც კოვანი პორშენ შატუნზე გადავედით, გაფუჭებით, როგორც ასეთი არ გაფუჭებულა ძრავი არასდროს. ერთხელ დაიშალა იმისთვის, რომ კალცოები შეცვლილიყო, იმიტომ რომ იმათ თავისი რესურსი აქვს და ამდენი წლის მანძილზე, რა თქმა უნდა, ჭირდება ყველაფერს დროულად მიხედვა და შეცვლა. როდესაც მანქანიდან იღებ გაცილებით უფრო მეტ ძალას, ვიდრე ქარხნულს აქვს ორჯერ და სამჯერ უფრო მეტი ძალა როგაქ, შესაბამისად მომსახურებაც უფრო მალ-მალე ჭირდება, ვიდრე ქარხნულ მანქანას. ხო და ზუსტად სერვისის მიზნით იყო დაშლილი ერთხელ და ერთხელ შეექმნა პრობლემა. გალავკა გაიბზარა, ანუ სიმძლავრისგან და დატვირთვისგან კი არა, უბრალოდ ანტიფრიზმა შეჭამა და გაიბზარა და გალავკა შეიცვალა. კომბინაცია, როგორც გითხარით, არის 2-8 მოცულობა და სადღაც 9 აქვს ზებენჟაწირა დაახლოებით, ანუ კუმშვა. აქვს გალავკის შპილკები ARP-ის ფირმის, რასპრედვალები ქარხნული დგას, გალავკის ნაწილები, ანუ პრუჟინები და კლაპნებიც ქარხნული დგას. არაფერი განსაკუთრებული აქ არ არის. შემშვები კოლექტორიც M50-ის არის, გამშვები კოლექტორი ხელნაკეთი არის. და გლუში წელი აქვს 3.5 ინჩიანი, ანუ 90 მმ-იანი. ბაჩოკი როგორც ასეთი არ აქვს და ეს, ასე ვთქვათ, აგრესიულობას მატებს მანქანას, მაგრამ მე თვითონ გითხარ, ხო ყოველდღიური მოხმარებისთვის ცოტა ზედმეტიც არის, მაგრამ ნუ კაცია და გუნება ყველაფერს ეჩვევი ადამიანი, როდესაც რაღაცა მოგწონს და როცა რაღაცა გიყვარს. ესეა ეს ამბავი. გრაფიკის სურათს ალბათ ნახავთ ვიდეოში. აი ეს 500 ცხენის ფარგლებში, რაც ეხლა მივიღეთ და მომავალში, რა ვიცი, როდესაც მობეზრდება გიორგის ეს სიმძლავრე, აუცილებლად მოუმატებთ და წავალთ წინ, მაგრამ ნუ ამ წინსვლას ჭირდება თავისი მომზადებაც ისევე საწვავის სისტემაში, ისევე ბორბოლის შეცვლა და ნუ პრინციპში უფრო თბილი ამინდი არის საჭირო, ეხა გარეთ სადღაც 15 გრადუსი არის, მაგრამ ამ ტემპერატურაზე მეორე მესამე სიჩქარეში ჭირს მოჭიდება. რა თქმა უნდა, 120-130-ის მერე მანქანა მოეჭიდება და აჩქარდება კიდევაც, მაგრამ ნუ ეხლა არ არის ამის საჭიროება და უბრალოდ სამხიარულოთ არის ეს ყველაფერი საკუთარი სიამოვნებისთვის. მანქანაზე აყენია მეთანოლის სისტემა, მაგრამ ამჯერად მეთანოლი არ გამოვიყენებია და ისე დავანასტროიკეთ და არც არის ამის საჭიროება, იმიტომ რომ აგრესიული ნასტროიკა არ არის, სიმძლავრე სავსებით საკმარისია და
ისე ზოგადად ამ ტურბოზე და ამ ძრავზე ყველაზე ბევრი გვაქვს მიღებული სადღაც 600 ცხენის ძალა თუ სწორად მახსოვს ბორბალზე, რაც ნუ აი ცადა დედამიწა იმასთან შედარებით, რაც ახლა თქვენ ნახეთ აჩქარების თვალსაზრისით. Ik вообще სხვა განზომილება არის და ამ სუბუკუზაოზე ქარხნული 36 არ არის ძიმე, სადღაც 1400 კილოს ფარგლებში არის რა. საკმაოდ ჩქარი ტიპია. Адре 400 ცხენი რო ქონდა მანქანას ბორბალზე 600 ლიტრიან, ისე 600 კუბიან мотоциკლებს ძალიან თავისუფლად ვასწრებდით ნებისმიერ სიჩქარეზე. ხა არ მაქვს საუბარი ადგილიდან და ხა ვიცი უეჭველი გამოვა ვიღაცა კომენტარებში, აი 600 იანი მყავს და მომდამიდექით და რაღაცა. Ну, არავის არ ვეჯიბრებით, უბრალოდ ქონდა ბერჯერ ისეთ შემთხვევა, როდესაც დავდექით, გავტესტეთ 636-ებთან და სხვა 600 კუბიან ბაიკებთან და ძალიან ისე თავდაჯერებულად გავდიოდით ყოველთვის წინ 400 ცხენის ზალაზე, როცა იყო მანქანა და ეხლა 500 გვაქვს და იმაზე მეტი საშუალებაც არის, თუ საჭიროება იქნება. პრინციპში მეტი სათქმელი მე მგონი არაფერი არ არის. ეს არის ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი იმისი, თუ როგორი შეიძლება იყოს ტურბო E36. ხო, ალბათ ის გაინტერესებს, თუ რა კომპიუტერით იმართება მანქანა და აქ არის ლინკის კომპიუტერი დაყენებული და ძალიან ესეთ სასაცილო ფაქტი არის ის, რომ აღენია Subaru Impreza-ს კომპიუტერი, უბრალოდ Subaru Impreza-სთვის გათვლილი, განკუთვნილი კომპიუტერი, რომლის შტეკერები არის Subaru-სი და გიორგი eBay-ზე ნახა შემთხვევით ძალიან ისეთ ხელსაყრელ ფასად, შეიძინა და მეუთხე, რომ არაფერი პრობლემა არ ექნებოდა ამის დაყენებაზე, შეიძინა თვითონვე გააკეთა ადაპტერი და ქარხნის სიმენსის პროდუქტაზე არის მიერთებული და ის არის დანასტროიკებული. ყველანაირი სენსორი არის სიმენსის ელექტროობის. ხო და აქ არაფერი ისეთ რთული არ არის ამ მანქანაში, რომ რაღაცა რო გაფუჭდეს ან გამოვიდეს წყობრიდან, რომ ვერიშოვო და რაღაცა სირთულეს წარმოადგენდეს. ხო და როგორც ლინკზე არის ყველაფერი მოხდილი და ხო მანქანის ტექნიკური მხარიდან კიდევ კაროპკა აყენია 6 ჩქარიანი, M3-ის კაროპკა აყენია. ეხლა სცეპლენია კერამიკული ერთ დისკიანი არის, Saks Performance-ის პლიტა აყენია ზედ, მაგრამ ეხლა ცოტა უჭირს გაცხელებისას სიჩქარეში ჩაგდება, იმიტომ რომ პლიტა არ თიშავს წესიერად. გვინდოდა რომ ესე აგრესიულად რაღაც გაევლო გიორგის გადაერთო სიჩქარე და ეს ცოტა მეტი ექშენი ყოფილიყო, მაგრამ იმის და გამო რომ სიჩქარეში არ ირთვება და არტიშავს პლიტა წესიერად თოცა ცხელდება, ამიტომ არ გამოგვივიდა ისე როგორც გვინდოდა. მაგრამ პრინციპში საკმარისად არის კადრები, ნახავთ ყველაფერს. და ეგ არის და ეგ. პრინციპში დღეისაც სულ ეს იყო, ეს რამოდენიმე დღიანი წვალება დღეისთვის დამთავრებულია და კიდე кайხანს არ დაგჭირდება არაფერზე ხელისხლება. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ, იყავით ჩვენთან ერთად. თუ მოგეწონათ, დასვით ლაიქი, თუ არ მოგეწონათ, დისლაიქიც გვერდზე არის. ხო და თუ ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი არხი, აუცილებლად დააჭიროთ subscribe და მიაწკაპუნე პატარა ზარსაც, რომ არ გამოტოვა ახალი ვიდეოები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მოვალ შეხვედრამდე.